შინაგან საქმეთა მინისტრმა გუშინ განაცხადა, რომ საქართველოს პარლამენტის თავდაცვა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე აწარმოებდა გამალებული შეიარაღებული კონფლიქტის დროს მოლაპარაკებას ოკუპანტთან, იმ ხალხთან, იმ გენერლებთან, რომლებმაც მოსპეს და გაანადგურეს შიდა ქართლი. აი ამ მომენტში, როცა ჩვენი ქვეყანა სისხლისგან იცლებოდა, თურმე პარლამენტის შესაბამისი კომიტეტის თავმჯდომარე და თავდაცვის უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე გახლავთ ბატონი თარგამაძე, ელაპარაკებოდა სტალინის ძეგლის აფეთქების საქმის ჩასაწყობად ვიღაც რუს გენერალს. ესეთი განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრისგან მე არ გამიგია ამ 6 წლის მანძილზე. ჩვენ ველით პასუხს და ვითხოვთ განმარტება შინაგან საქმეთა მინისტრისაგან, ბატონი ვანო მერაბიშვილისაგან. რას ნიშნავს, როცა ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირი, ადამიანი, რომელსაც დღევანდელ ხელისუფლებაში განსაკუთრებული გავლენა გააჩნია, ამბობს იმას, რომ ის და მისი, ასე ვთქვათ, მოსამსახურეები, თანამოსამსახურეები მზად არიან მათ გადააბიჯონ კანონს იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი თვლიან, რომ ეს არის სწორი. ვფიქრობ, რომ დადგა დრო, რომ იქნეს მოწვეული უშიშროების საბჭო, რომელიც დიდი ხანია ჩატარებულა და უშიშროების საბჭოს ფორმატში ბატონო გიგი უნდა იქნეს გაანალიზებული შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიციები, რომელიც იბეჭდება სულ გამოცემებში. აქ ბატონ ცაგარეიშვილს ჰქონდა იმის რაღაც დიდი აღშფოთება იმასთან დაკავშირებით, როგორ თუ ელაპარაკებოდით. დიახაც, არაფორმალურად დაველაპარაკებოდით. ყველას თქვენ რომ აქ ჩირგვებში იყავით ჩამალულები. გივი თარგამაძე ფრონტის წინა ხაზზე იყო და კიდე სხვები ჩვენი გუნდიდან და თითოეული ადამიანის მძევლის გამოსახსნელად, მათი სიცოცხლის გადასარჩენად, სოფლების დასაცავად შეიძლება შეთანხმებოდნენ იმ ნაძირლებს, რომლებიც მაშინ გორში იყვნენ გაბატონებულები. მაგრამ ერთადერთი წმინდა საკითხი მათთვის იმ ფონზე, როდესაც სოფლები, ქალაქები, რკინიგზები, პორტები, აეროდრომები, ყველაფერი დაბომბილი იყო სტალინის ძეგლი, რომელსაც არ ეხებოდნენ. ეს იყო მთელი კონტექსტი და აი ამის პოლიტიზირებას ცდილობთ ახლა თქვენ, რაც საერთოდ დაუშვებელია და მიუღებელია.